რა გაქვია? მე გამთვრა რამე? რა გამთვრა? გონი? როგორ ახარ? შენ? ხარ მზად? აი არა. არა, ჩაწეული. გათხარ ესე. რა გაქვია? განსხვავებიან თვითონ მოდი. რა ხდება პრობლემა ხო არ არის რა? კატას ეს დაბრაკე რა. 6 ნომერს იღებ? ჩემი 6. ჩემი ნომერის რომ მეიკრა არ გინდა? ნილო შენ მოტორიანო თუ თაგაზი აქიდან. მოტო გასულია ჩემი, მე ვარ ოპერატორი. ვლოგს ვიღებ და ნუ მიშლით ხელს. სიმაღლე? 13 ჩემპიონების ნომერი. ესე იგი, ისევ და ისევ რუსთავში ვართ. დღეს არის კვალიფიკაცია. თითქმის ყველა შეიგრა გოგოების გარდა. ხა მიდის მზადება სასტარტო მონაკვეთზე. საერთოდ ძალიან კმაყოფილი ვარ ამ აპარატურით. პირველი ეტაპიდან მოყოლებული. უკვე გვაქვს ახალი ამფრელი სისტემა, რომელიც სენსორულად ზომავს ჩვენს პოზიციებს სტარტის ხაზთან, დასტარტებასაც სენსორულად იცვლის, ასე რომ ფალსტარტი ვლინდება სენსორების მიერ და არა ადამიანების კლასიკური კომპეტენციით, რაც სადავო საკითხებს ამცირებს, რაც დროის ეფექტურობაზე მოქმედებს და ძალიან კარგია. მოგეთ მიდის აქ ფუსფუსი, როგორც ყოველთვის. Hello. გავახარ. როგორ ახარ? კარგად, შენა? კარგად. რა ხოშენი ეპიზოდი იყო. მაგრამ მომეწონა ძალიან. დღესაც შენ გამოდიodi ხო? ხვალ. გამიხლის. 36. სიამოვნებით გავხდებოდი 16 წლის, ანუ ამ მენტალობით და ამ სფეროში რა. ამ მენტალობით 25 წელზე ჩამოვიდი. აი მოსნანო რო გვიან შემოვედი ამ სფეროში რა. იმიტომ რომ რაღაცა უკვე დიდასაკში რომ რაღაც ისყებ უფრო ნელა ითვისებ, იმიტომ რომ მეტი სიფრთხილე გაქვს, მეტი რაღაცა უფრო პასუხისმგებლობები რო გაქვს რაღაც დაერთ გეკაჩება რა, ნაკლებად ურისკავ რა და აი ახალგაზრდები მაგიტო არიან, ანუ ერთი რო ახალგაზრდა ბევრად ადვათ ითვისებს და მეორე მეტი რისკი აქვს რა და როცა სპორტში ხარ, რისკი გინდა. ახალგაზრდები აღარ ვარ? ამ სპორტისთვის ანუ ნახე ამ სპორტისთვის რო დამწყებები ვართ, მაგისთვის არა რა, თორე ნებისმიერ ასაკში მივესალმები ამ სფეროში შემობიჯებას. მარი რას უშვებიან შენ მანქანას? აქ ვიდა ერთი მანქანა, ხვალ და არა. არ გავიდა. მან რო იდგე? ვინ დაუბრუნდა სარბოლო მოედანს? მე არა. შაშან ერწელ ხო გამაზა შენ? შაშან შუა ეტაპი გავმაზა რა. რა იყავ? წელს პირველი ეტაპი გააცდინე. წელს პირველი ეტაპი გავაცდინე და ხო, არა მივიღე და ეს ჩვენი დაღუპული მეგობრის სახელობის ეტაპი არის და გამოვდივარ მაგ. სახელი. შემდეგი ეტაპით ჩვენი მეგობრის სახელობის არის სამწუხაროდ. დიდი ალბათობით შემდეგზეც გამოვა. ხო. კარგი, მაინც კარგია რომ აქ ხარ მიხარია, ანუ მიზეზი არ არის კარგი მიზეზი. ანუ რის გამოც
გამოდივართ ამდენი ხალხი. არა, რომ ვაფასებ და გამოდივართ კი, მაგრამ ნუ ეს ამბავი რომ ხდა ეგ არ არის კარგია. სწორად რო ჩამოვაყალე. კაი შემოწმა. დღეს არის ბადრი ობიძის სახელობის დღეს რა ხო არის. რბოლა და მე არის ვანო ხელაძის სახელობის რბოლა. რომელიც ორი მონაწილეობდა, შარშან ორივე მიიღო მონაწილეობა როგორც მახსოვს. ბადრი იყო 600-ში, 600 პროში იყო ჩვენთან ერთად და ვანო გამოდიოდა აბსოლუტში როგორც მახსოვს, კი აბსოლუტში იყო ხოლმე. ხვალ მოგაკითხავ მეში. ბაზარი არა. დღეს ისე ახალგორე. აი, ნახე კვალიფიკაციას როგორ ვიყი და მაგის მიხედვით. თან წელს პირველად ხარ 1000-იან კლასში. ერთისთვის ნაყიდი მოტოციკლით. ხო, 600-ში კი ამხეცებდა ხოლმე გენაცვალე. ისე ის 600-იანიც რო აგეწყო და ორ კლასში მოგენეწლება. იქნება მაგის. ნახოთ. შემდეგ შეიძლება. არ გამოვრიცხავ. ხო. ხოდაშორის გოგოები რო შემდეგ არ იყო, მაგას ფიქრობდი რომ ბიჭებში მაინც ვიმონაწილეებდი, რომ ქულები მაქვს აქ. ამდენი გოგოზის მოტოციკლებზე, რავი რა, ვიღაცა გამოიჩინა. ამდენი ქალია. ამდენი ქალია. ხოდა რავი, ამდენი გოგო დადიხართ მოტოციკლებით რაღაცა. ამდენი ხალხი უყურებს თან. ერთი გოგო დამპირდა დღეს, ანუ ამ ეტაპზე უნდა მიიღო მონაწილეობა, მაგრამ არ არის, არა. ქალების და საპრეზიდენტო დაპირებების არ უნდა დაიჭირო. აუ, მართალია. მიდი და უჩივლე. ხო რა, რავი, გამოდით რა, რასაკეთებთ, რავი. ქალაქში კატავთ ვაჟა პავლოზე და მე მიდიხარ ყავას წრუპავს და რავი. აქაც გამოდით რა. ერთი ყავის აპარატი რო დაუდგოთ აქ და დრაივ ჩავადოთ. ყავის აპარატი. ბიზნეს გეგმა მაქვს და რომელიც სპორტს აადგება, დავით ახლა ჩიქოვას მივმართო. ყავის აპარატი. ლატე. კაპუჩინო. ლატე კაპუჩინო. კაი, წარმატებები ჯიგარო. მადლი შენც. სხვადასხვა ნიკოლა მარტო დრაგში არა წრეულში მონაწილეობდა ხოლმე. წერს სხვადასხვა ცუდი ამბავი გვაქვს რომ წრეული რბოლა არ დგება ჯერჯერობით არ იკვრება კლასი. ძალიან საწყენი იმიტომ რომ ამ სპორტის სიყვარულით ჩავერთე ამ ამბებში ასე ვთქვათ. სხვადასხვა დრაგზე არც არასდროს არ ვაპირებდი გამოსვლას რაღაცა მე მინდა დრაგი არა ჩემი თქო და არა მე შარშან წინ პირველად გოგოების კლასი დაამატეს. უბრალოდ ადრე იყო ერთ გოგოების კლასი, ოღონდ მას შერეულად იყო 200-იანები და 1000-იანები დადგებოდნენ. მე უკვე შარშან წინ როცა ოფიციალურად დაამატეს გოგოების კლასი, მეგობრები მონაწილეობდნენ და მე არ მაინტერესებდა რომ წრეულისთვის ვიმზადებოდი და გოგოების კლასი რო შემევსო, მაგიტო დავრეგისტრირდი რომ მეთქი არ გაგიდე ხოლმე საბოლოო ჯამში კი საკმარისზე მეტიც გავიჩნდე და ანუ 6 მინიმუმ 6 უნდა ყოფილიყო არ იკრიბებოდა და მეთქი დაგემატებით მაგრამ საბოლოო ჯამში 8-ი დავრეგისტრირდით და ესე თამაში კი გავედი მეორე იმაზე და მე ეს ისევ და ისევ გოგოების მუღამისთვის კაი გართობაა ისევ გავაგრძელე მონაწილეობა და საბოლოო ჯამში დარჩა გვაქვს ესეთი სურათი რომ აღარავინ აღარ მონაწილეობს გოგო და მე კი შევრჩი რომელიც ძალიან თავს ვიდებდი მეთქი არ მინდა დრაგი თქო და არ მინდა კი არა როგორ არ მინდა ანუ ნებისმიერ იმაში მონაწილეობა სახალისოც არის არ ვიცი მე პირადად ამ ხალხთან ურთიერთობა მიყვარს რა და აი ამ კი ისედაც მოვალ სულ რო ვთქვათ ტექნიკა არ მყავდით რაღაცა ისედაც მოვალ და ისედაც უგულშემატკივრებდი რომ ძალიან ბევრი მეგობარი მონაწილეობს და ზოგადად აქ ყოფნა ძალიან მიყვარს მაგრამ თან რომ მონაწილე ვარ კიდე უფრო სხვა ხიბს აძლევს აქ ყოფნას. წეგან ნიკოლამ როგორც აღნიშნა დღეს ხვალ უფრო სწორად არის ბადრი ობიძის სახელობის ეტაპი სამწუხაროდ შარშან ორი მეგობარი ერთი დღის შუალედით ტრაგიკულად დავკარგეთ ბადრიც და ხვალ არის ბადრის და შემდეგი ეტაპი იქნება ვანო ხელაძის ორივე მათგანი მონაწილეობდა დრაგის დისციპლინაში და მოკლედ პატივს მიაგებენ ამ აქტივობით ბიჭები და უყულ მეგობარს. ოკეი. ეს არის ის ბატონი რომელიც ძალიან დამეხმარა წინა ეტაპზე. მახსოვდა და პირველ რიგში პირადად გიხდი დიდ მადლობას, ძალიან დამეხმარე. ჩემ კონკურენტებსაც ვეხმარები ხოლმე ეს ასეთი გავაკეთე. კი, შემჩნეული მაქვს. კი, კონკურენტები ვართ ერთმანეთის, მაგრამ ნუ მაინც მეგობრებად ვრჩებით და თუ ვინმეს რამე პრობლემა აქვს რაღაცაში ვერ ერკვევა, სულ ვცდილობთ რომ ერთმანეთს დავეხმაროთ და სხვანაირად არ გამოდის რა. მე ვთვლი რომ კონკურენტები ვართ, როგორც უკვე ხასთან გავსწორდები და როცა სანამ სასტარტისა ფინიშის ხაზს გადავკვეთავ და მაგის იქით უკვე ნებისმიერ წუთას ვარ მეგობრები. ნიკა იღებდა კრუიზერების კლასში მონაწილეობას, საპრიზო ადგილი გილოცავ კიდევ ერთხელ და დღეს ორ კლასში გყავს.
აბსოლუტში გამოდივარ და ნუ კრუიზერების დავიწყებთ. კრუიზერების კვალიფიკაცია ხვალ იქნება და კვალიფიკაციის მერე პირდაპირ შეჯიბრი იქნება და დღეს აბსოლუტის კვალიფიკაციაა და აბსოლუტ ცვილი რა. ძალიან კარგი. და მე როგორც იცი შენ ყავს სპონსორი. კი, Motosteki 22-ია, ჩემი სპონსორი, წინა ეტაპზეც იყო, ამ ეტაპზე აბსოლუტის მოტოციკლი მომცეს, რომ აბსოლუტაშიც გამოსულიყავი და ჩემთან ერთად Motosteki-ის სახელით კიდე ერთი ბიჭი გამოდის იგივე მოტოციკლით. ნახოთ, ორი კაცი ვართ უკვე Motosteki-ის სახელით. და ძალიან დასაფასებელია წინაზე ჭითანაოსაც ვესაუბრე, მასაც სპონსორები ყავს და რაღაც ძალიან დასაფასებელია ესე რომ ესეთ კომპანიები არიან ჩართულები და გვაძლევენ საშუალებას რომ განვითარდეთ, სპორტი განვავითაროთ და ანუ ასე ვთქვათ ხელი ხელს ბანს და ამით ყველანაირად ანუ ერთი საქმე კეთდება, საერთო საქმე კეთდება რა. რა არის, ანუ მოტოსპორტია, შეჯიბრია და მინიმუმ ის კომპანიები მაინც უნდა დაინტერესდნენ, რომლებსაც ამ სფეროსთან შეხება აქვს, პირობითად ალბათ მაღაზია აქვს, სახელოსნო აქვს, რაღაცა აქვს და ზუსტად მაგას აკეთებს Motosteki, რომ თავისი წვლილი შეიტანოს მოტოციკლების და ზოგადად მოტოსფეროს განვითარებაში და ნუ მისასალმებელია, კარგია რომ ერთვებიან რა და სპეციალს მოუწოდებთ რომ ჩაერთონ. თქვენთვისაც კარგი იქნება და ჩვენთვისაც. კი. ნამდვილად, მადლობა Motostoks, ესეთი გვერდში დგომისთვის. მადლობა შენ გვერდში დგომისთვის და წარმატებები. გვერდზე არ არის პრობლემა. დარწმუნებული ვარ, ანუ და თხოვნის გარეშე თავის ინიციატივით. ყველანაირად თხოვნის და რაღაცა ქრთამის გარეშე. შევატრო საბურავი აშკარად CV იყო და მეთქი რავი ეხმარები რა პრობლემა. ყველა ერთმანეთს ეხმარებით. დაჟე დღეს დიაველით გამოვდივარ და ჯიჯის ყავდა, ადრე დიაველით გამოვიდა და გუშინ თვითონ მომწერა რა როგორ უნდა მექნა რომ ანუ ჩემი კონკურენტია დღეს ჯიჯის ამ კლასში გამოდის, მაგრამ მაინც მასწავლა რა უნდა მექნა იმისთვის რომ უკეთესად მევლო და აი ეს არის ზუსტად რა. კი შეიძლება სტარტის ხალხთან ერთმანეთს დავხოსოთ, სხვანაირად არ გამოვა თან მე ხო იცი მაგარი ტიპაჩი ვარ და იქ კი ამაზე იმას გიგავ, მაგრამ ნუ ერთმანეთს მაინც უდგავარ ძმებში და ხალხს კაი ტრიპაჩობები შემოგთავაზე მაგრამ ეს ხვალ ვეჭელი. რა არის ტრიპაჩობა ცოტა ისეთი ნათქვამია, მაგრამ რაღაცა ცოტა ექშენი ჭირდება ხოლმე რა ყველაფერს რომ რაღაცა ხალხი მაყურებელი გამხიარდეს შენს გაერთო რაღაცა და ანუ რაღაცებს რა შემიძლია ვცდილობ რომ მაყურებელიც გაერთოს და ნუ ჩვენც ვისიამოვნებთ, თორე ის ხალხიც ჩემი კონკურენტებიც, ჩემი მეგობრები არიან კაცო, ვინც გამოდიან განამაგათი საწინააღმდეგო რამე მაქვს, მაგრამ შეშტო კი უნდა აიცის რა. კი, გეთახმები სრულად. მეტი სანახაობა იყოს, მეტი ინტერესი რომ ხალხი მოვიზიდოს და ხალხი უკვე სპონსორებს მოიზიდავს. წარმატებები და დროებით. წარმატებები შენს და წარმატებები ყველა მონაწილეს. ჩანდარო შენ გქონდა. თქვენ ვის ნახავთ გენაცვალე? გადაგიანთ თუ შეიძლება. აუ ბეიჯი დამრჩა. შენ წინაზე ხო მოგეცი ბეიჯი? კი და დამრჩა. მოჩა. ფედერაცია როგორ ზრუნავ ჩემთან საცხოვრებლად. აი რა ჩიკო. მოტო ფედერაციაში არ მოხდეს, სპონსორთან საცხოვრებლად. კიროც ვიცავს მაგრამ საერთოდ. ეს ახალი კონკურენტი მყავს. ჩა. це регулярний час. პრემიუმი. რატო? გაიში რა გაგჭირს. ავიჭერი. მართლა პრემიუმი ისია? რატო? და სუპერი ჩას ხო ვეჭველი, სახში თაფალეს გაცალე ბოლომდე რა. სუპერი ჩავას ხო? ო, ვეჭველი. პრემიუმი და ვაი რეგულარული გამოდი. გულო გამოდიოდა რეგულარულად თუნდაც. რატო გამოდიოდა? გოგოები თუ შეიკრება გამოვა და ისე. იმართო გულო ჩართული რა? გულო გამოდი გულო. გოგოები თუ შეიკრება გულო ვეჭველი გამოვა. პროსა ბიჭებში არ აქვს ხოლმე რა. ანუ ეხა ბიჭებშიც ხო რა ანუ რაღაცას მაგრამ თაორია გოგოები გამოჩნდება გულო ვეჭველი დაგვემატება. იქ არის კაი რომ გოგო უნდა გამოვიდეს ბიჭებში. ყველანი ბიჭებო ორი წუთი მოდით ყველანი რა 600-ები მოკლეები და 600-ები გრძელები გავედით ხო? კაი 600-ებით ვიწყებთ ესე იგი მალე გავალ ეს რაღაცნაირად მეზარება როდესაც მეზარება ხოლმე სულ ყველაფერი მეზარება 600-ები ჯერ მარტო 600 მოკლე 600 გრძელი მე 1000-ებზე გადავ კრუიზერები დღეს არ არის ხო აბსოლუტურად ბოლოს იქნება ჩიდილში შემოვეკვეხები რა ლაკაჩე ვაკდან და მე ის მომერი ალბათ
აღარა იტია უტკივარ. ავიზარდე ხულიგანაში თამ რა თავარი არქიკა რამდენიმე გიგენია. იღებს? დაგჟესტელი დაკვეცი. როგორ გამოდის? ცუდის პროგნოზი. კი, სენსურას დაგადა. ექვსასები მაგარ ხოძე არიან გრძელი ექვსასები. გამოვიდა. ვასტაციის დარეგისტრირდა და მაგრამ ვინც არიან კაი ხოძე არიან რა. კაი მოტოვები. ბოლელები ვინც ვართ? გამოვიწიოთ აქეთ რა მხოლოდ მრბოლელებმა უღონ მოიწიეთ აბა ხელი აცეთ ბოლელი ვის გონია თქვენი თავი აბა ბოლელები აი ნინო დავი ბიჭებო მოვემზადოთ და გამოვდივართ ეგრევე ძალიან მალე უნდა მივაყაროთ თუ ვინმე ჩაცმულია გავიდეთ. მოდით ვინმე თუ ხართ მგად მოდით ეს მოძე ხარ ექს ნომერ თუ კვალიფიკაცია მესიჯე აბსოლუტი 1000-ები და უწერო ვიღაც 5000-ები ხოლმე არა გადავავდა კაცო კრუიზერებია ხვალ. კრუიზერები გადავდა. 6 ნომერი გამოდის 6 გადას იქიდან ჩანთა როგორ ავიღო? შეიძლება ესე ჩანთა რო ავიღო. რა შეიტანე გითხარი რატო? მე მეგონა დამჭირდებოდი. დაგეჭი. ჯერ არა. კვალიფიკაცია დამთავრდა მეტროები არ მითხრობს აღამოს ნახავმოთო ფედერაციის საიტზე. ეხლა იქით გადავალ ცოტა სტარტისა ფინიშებს გადავიღებ რა, სანამ სიცხეს გავუძლებ და ყველამდე. ამის ბაიქს რაღაცა ჭირს? უკვე მეორე ჩააგდო. არ ვიცი. არა მეორე ჩააგდო.